გამოვიარე და დავინახე ძალიან მომიწონ ძალიან აი კონცერტი რა იმედი მაქვს ისე იქნება ეგეთი რაც ძალიან მაგარია საინტერესოა სხვა ხალხის კულტურა მუსიკა ტრადიციები და მოხარული ვიქნები თუ ესეთ რაღაცები ხშირად იქნება ჩვენს ქალაქში приехали из Южной Америки, из Эквадора, представим ჩვენ ჩამოვედით სამხრეთ ამერიკიდან. ინკი იცით? აი მაია, ინკი, აცტეკები, ისინი ინდოელების წარმომადგენლები არიან. ეს სათამაშოები ბავშვებისთვის არის, ნაციონალური სათამაშოებია. ჩვენ მთელ სოფლიოში დავდივართ, ვუკრავთ მუსიკას, გვიყვარს მოგზაურობა, გვიყვარს როცა ადამიანებს სიხარულს და ღიმილს ჩუქნით. ამ დროს ხალხიც იღიმის. საინტერესოა თქვენი ქვეყნის ტრადიციების ცოდნაც. ძალიან მოგწონს საქართველო, თბილი, კარგი და საინტერესო ქვეყანაა.